ამისათვის საჭიროა შეხვიდეთ სერვისების გვერდზე, აირჩიოთ შესაბამისი სერვისი, ამ შემთხვევაში ჯეოსელისა და ლაილაის ნომერზე ბალანსის შევსება, დააწვეთ ლოგოს. ლოგოზე დაწოლის შემდეგ უშუალოდ გადახვალთ ფორმაზე, რომელიც უნდა შეავსოთ, რათა გადარიცხოთ თქვენი ნომრის ანგარიშზე ბალანსი. ამ ფორმაში პირველ ველში, პირველ რიგში უნდა აირჩიოთ თქვენი ნომრის ინდექსი, მაგალითად 877, 855, 858, 893 ან 857. დაუშვათ თქვენი ნომერი, ნომრის ინდექსი არის 893. პირველივე ველში ინდექსის გვერდზე უნდა შეიყვანოთ თქვენი ნომერი, უინდექსოთ. მაგალითად თქვენი ნომერი არის 893 70 70 70, აქ შეიყვანთ მხოლოდ 70 70 70. მეორე ველში თანხა ლარებში უნდა შეიყვანოთ გადასარიცხი თანხის ოდენობა, მინიმუმ შეგიძლიათ შეიყვანოთ 1 ლარი, მაქსიმუმ 100 ლარი. დაუშვათ გსურთ გადარიცხოთ თქვენს ანგარიშზე 10 ლარი. შეიყვანთ 10 ლარს და დააწექით ღილაკს ანგარიშის შევსება. გადავედით ინფორმაციის დადასტურების გვერდზე, სადაც უნდა გადახედოთ ფორმაში მითითებულ ინფორმაციას, დაადასტუროთ იგი და თუ კი ყველაფერი სწორია, დააწვეთ ღილაკს ანგარიშის შევსება. გადავედით ბოლო პაროლით დადასტურების გვერდზე, სადაც უშუალოდ თქვენი ემანის პაროლით უნდა დაადასტუროთ გადარიცხვა. ბოლო ველში შეიყვანეთ თქვენი პაროლი, ჩაწერეთ თქვენი ემანის პაროლი და დააწექით ღილაკს გადარიცხვის დადასტურება. ღილაკზე დაწოლის შემდეგ რამოდენიმე წამში თქვენი ნომრის ანგარიშზე აისახება მითითებული თანხა. მადლობთ ყურადღებისთვის.